ეს არის ქრონიკა 8-ზე, ვუბრუნდებით დღის მთავარ თემებს. სტუმართან ერთად ჩვენი სტუმარი იუსტიციის მინისტრი თეატროლოგიანი საღამოშიდობს. მოგესალმებით თია, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე და პარიზში განვითარებული მოვლენების შემდეგ ზოგადად დასავლეთი უსაფრთხოების ახალ სტანდარტებზე ფიქრობს და ალაპარაკდა. საუბარია იმაზე, რომ კიდევ უფრო მეტად გამკაცრდეს ეს უსაფრთხოების ზომები. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს მიმდინარე პროცესები და ევროპის წინაშე მდგარი ეს გამოწვევა, რომელსაც ახლა ფიქრობენ დასავლელი პარტნიორები, შეაფერხებს ამ პროცესს, რადგანაც არ არის გამორიცხული, რომ ეს უსაფრთხოების რეჟიმი კიდევ უფრო გამკაცრდება ევროპაში. თქვენ როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით მადლობა მოწვევისთვის. მე საფრანგეთში გავხდით, როდესაც ეს მოხდა. და როგორც მოწმე შემიძლია გითხრათ, რომ საფრანგეთის საზოგადოებაც რა თქმა უნდა აქედანაც ჩანდა, მაგრამ ადგილზე კიდევ უფრო კარგად რომ იყო და არის შოკში. შოკში იმისგან, რომ მათ იარაღის როლა ომი ქუჩაში ალბათ ბოლოს ამ მასშტაბით მეტითაც, მაგრამ ესე ღიად ნახეს 70 წლის წინ და ჩვენგან განსხვავებით ჩვენ ასე ვთქვათ 2008-ში ეს უბოლოს ახლახანს ნახეთ. ამას ხაზს იმიტომ ვუსვამ, რომ როდესაც ვიზა ლიბერალიზაციის პროცესია საუბარი, ეს არის ის პროცესი, რომელიც გულისხმობს ერთ სივრცეში სხვადასხვა ქვეყნის ყოფნას, რომლებიც მონაწილეობენ კოლექტიურად ურთიერთ უსაფრთხოებაში. ჩვენ თუ ვიზა ლიბერალიზაციის მეორე ფაზას და პროცესს მთლიანად, როგორც პირველ ეტაპს, ისეთივე წარმატებით დავხურავთ და გავხსნით საზღვრებს ევროკავშირის ქვეყნებთან და ევროკავშირის სივრცესთან. ევროკავშირის უსაფრთხოების საზღვრები, ევროკავშირის როგორც ორგანიზაციის საზღვრები გადმოიწევს ჩვენ საზღვრებს. და ჩვენ იმ დიდი გამოცდილებით, რაც გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ გეოსტრატეგიულ რაიონში ვიმყოფებით ძალიან ბევრი საუკუნეა, მას შემდეგ რაც გავჩნდით, ხომ? გვაქვს ძალიან ბევრი გამოცდილება, რაც გვაქვს მათთვის გასაზიარებელი, ისევე როგორც მათ ჩვენთვის ბევრი რამე აქვთ სასწავლი. ამიტომ მე არ მგონია, რომ იმ გამოცდილების მქონე ერი და ქვეყანა, სახელმწიფო, ძლიერი სახელმწიფო, როგორც ჩვენ ვართ, ან გზა ჩაგვეკეტება ამ ტერორისტული აქტის მერე ევროკავშირისთან ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში, ან თვითონ ევროპა შეცვლის ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით. რამის ამის არანაირი სიგნალი დღეს არ არსებობს და არც მომავალში მოველი ამას, იმიტომ რომ ევროპა არ არის გუშინ გაჩენილი, ასე ვთქვათ, ქვეყნების ერთობლიობა, რომელიც მოიქცევა მაგალითად ზღარბივით, რომელსაც საფრთხე მოკრება და ასე ვთქვათ თავს დამალავს თავის, ასე ვთქვათ, დასაცავად. არამედ ის პირიქით ძალიან ცხადად თვალებს ჩახედავს ამ საფრთხეს, ეს უკვე დაიწყო და შეიძლება შეცვალოს კანონები, შეიძლება შეცვალოს ქცევის წესები ქვეყნების შიგნით, მაგრამ ეს არ იგულისხმებს იმას, რომ საზღვრები ჩაკეტოს ან ახალი წევრები, ესეთი როგორც არის საქართველო, არ მიუშვას თავისთან ახლოს. მე ამას პრაქტიკულად გამოვიცხავ, ეს არის ევროპული პოლიტიკის კეთების სტილი. გასაგებია, ტერორიზმი მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნისთვის არის ნომერ პირველი და ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. და რა თქმა უნდა, ჩვენც უნდა ვისაუბროთ ამის შესახებ, უმეტეს რომ საქართველოს ყავს მოქალაქეები, რომლებიც როგორც გაირკვა სირიასა და ერაყში ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს ეგიდით იბრძვიან. საქართველოს, რომელიც დასავლური კოალიციის წევრია და იბრძვის ტერორისტული ტერორიზმის წინააღმდეგ. რა ბერკეტები აქვს ასეთი უხერხული ფაქტების წინააღმდეგ? ვიცით, რომ მიმდინარეობს ხელისუფლებაში საუბარი კანონის გამკაცრებასთან დაკავშირებით. როგორ უნდა გამკაცრდეს კიდევ უფრო კანონმდებლობა, რომ მეტად უფრო დაცულები ვიყოთ ამ ხრებ? როგორ ფიქრობთ? ჩვენ უხერხული ძალიან კარგი სიტყვა, მე როდესაც პანკისის ხეობაში წელიწად ნახევრის წინ ვიყავი და იქ ხუთესებსაც შევხვდი მოსახლეობასაც, მაშინ ითქვა იქ, რომ წუხილის სახით, რომ ზოგიერთი ახალგაზრდა, ასე ვთქვათ, ცდუნებას წარმოეგება, იმიტომ რომ აქ საქმე არ აქვს, აინტერესებს სხვა რამ და ეს ინტერესი არის, ვთქვათ,
terorismi, romeli, celebat, vitonatul, atuit snobierep, sau uite, anatomii, disfacul, anatomii, anatuit snobierep, arasruat. Rodesat, ne dau rundi, de zalen, argat, mahsos, în momentul în care am trecut și radmah, sunt de la home, este șehuedraze, tweet-ul, mesaje, jurnalist, este bodarum, a zis, uhili, gamoid, cu aic metki. Rodesat, este garet gamoid, în jurnalist, în jurnalist, este ahulul șehuedraze, în atcomii, arțapate, vida garet gamoid, ana. Mini scandali, Roma este super hulubas, knis, radomit, cu aia, schmamahlata, șemdeg, da, un atcomulic, o tuara, trebuie să am zgriat sau brut. Deci, argiani, domnul, așa, zile barut, ar se vops problema, vitume de sus aptoebis, tu kei kragat sahamci, tu sai dumul, va sa reheva, sa kmerom, sa zuga doi brief, sa kitse, ar sa ugrohiat. Am văzut, ra regulamentul. Am văzut, am zgriat sau bari, da, uitat. Da, să prângem ce măcudar. Era că am de pevră de adrept, ramet de câmbris, tauro bisctomaze. Și ne dăm să cântăm să ministros de țuini, tânăm șomlobit magram, mati inițiativit, tauro bam să cântăm de blue inițiativă, ucu găgzav na parlament. Și că ești odată scris amartis codexi, și vida, și disa xali muhli, tu pe parlament în tauro bis inițiativă smiere, pentru că nu ne dăm acces. Ești arisamas metormet, prima muhli, axali muhli, să ești eliromuk anunu formire băși să zgârgăret monatile oba, anamgari monatile oba, stui sotna, anu moțode bă, ikneba dajjadi tavi suplebis ahkuetit. Anu Siriași da Irakși monatile oba, koalicii zalebis sa zina ardegot, es ikneba dajjadi kmedeba. Tu isari zuk anono formire bă, da čueni mokalake, asef tukat, anak gai zutneba, anu moțode bă zgaag eteps, gadei bireps, այս ყველაფერი ხდება დასჯადის სისხლის სამართლის წესით, მოწოდება ორი წლის თავისუფლების აღკვეთით, ვთავაზობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით, თავრობა მას ერთულნე მხარი დაუჭირეთ ყველამ, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ ტიპის გადინებისადმი ტოლერანტული იყოს სახელმწიფო. იგივე პრობლემა უფრო დიდი მასშტაბით, უდგას გერმანიას, უდგას საფრანგეთს, და საფრანგეთს მაგალითად უფრო მწვავე პრობლემა აქვს. ფრანგი მოქალაქეები ჯალათებად გვევლინებიან, აი ეს მიდიან, იმიტომ რომ ეს მიდის, ასე ვთქვათ, ტვინის რეცხვას, რასაც უწოდებენ, ახალგაზრდებზე, რომელიც ათუთი, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბების პროცესში მყოფი ახალგაზრდა, ხდება მისი რელიგიური რადიკალიზაცია და შემდეგ გვევლინება. ეს ამ თემას არ ეხება, მაგრამ უკრაინის შემთხვევა შეიძლება მოექცეს ამ კანონის რაიმე სახის ფარგლებში. ფორმირება თუ კანონოა, რა თქმა უნდა. Cărge, ce îndegi să cătrei, ha, uco, să șină, să cătrei, să ți-mi uchei, totim toro, zălian male, unda gavi cot, uzen să se amartos, tavș domaris, ahali uzen să se amartos, tavș domaris, vine oba. Hra, scoate scoa, mă sazere, pe mine, uzen, rogori, unda ihos, vis rogori surs, ihilos, am tanem de pe baze, vis rogori candidati surs, ihilos, am tanem de pe baze, când iazit, canonism, motronism, mirma, ra criteriu, mi-e sunt dacă m-a copilă, des, uzen să se amartos, tavș domare. Ne ძალიან მიხარიამ და მადლიერი ვარ რომ ჩემს მოწოდებას კონსულტაციების დაწყების შესახებ დღეს საქართველოს პრეზიდენტი გამოეხმაურა. Მეური თქვა იმაზე რომ მას არავალდებულებს კონსტიტუცია რომ ეს აკეთოს, მაგრამ მე მგონი რომ პრეზიდენტს და როგორც ჩანს ის ასეც თვლის აქვს მორალური ვალდებულება რომ იმ ძალიან დიდი კოშმარის შემდეგ რაც კუბლაშვილის პირობებში სასამართლოში ტრიალებდა. Ანუ თქვენ იმაზე ზიარებთ რომ კუბლაშვილის ნაერი თავჯდომარე არ უნდა ყავდეს. Არავითარ შემთხვევაში ეს იქნება ჩვენი მომავალი თაობის წინაშე ჩადენილი უპატიებელი შეცდომა. Man prezidentul თქვა რომ იწყებს კონსულტაციებს, ეს კონსულტაციები აუცილებლად, რა თქმა უნდა, უმრავლესობასთან უნდა გაიმართოს. Პირველ რიგში უმრავლესობა ნიშნავს კოალიციას, კოალიციასთან. Რადგან უმრავლესობა აი რა კრიტერიუმების შემცველია აი და რა თქმა უნდა სხვა წრეებთანაც ეს კონტექსტის მეუღებელი ანუ კუბლაშვილის შემთხვევაში რა კრიტერიუმები საზოგადოების მდობით უნდა საარგებლობდეს ეს ადამიანი ბევრი თქვა იმაზე რომ უნდა იყოს პროფესიონალი აღიარებული ავტორიტეტის მქონე შეუვალი და პრინციპული ეს რა თქმა უნდა ასე აბა ისე როგორ შეიძლება იყოს მაგრამ ამავე დროს ჩემი აზრით უნდა საარგებლობდეს საზოგადოების მხრიდან მდობით რადგან არის ძალიან მარტივი მაგრამ
să zic, nobili principii, am Strasburgi, să am spus, am obțin, rodesat schurțel de bamart, să iule baria urat. E să se tădeți unde ai knez, dar n-a hulis a zogat. Tavat cu glasul să se axe, poate și orismul să zre barom politicul ăsta strulia ruda condes candidat, romelic misi, se putea să mergi drei knez. Am zis, ce mi-a suhiat, cu un mam zemt, cu un ihavit politicul ăsta neutral, urian politicul ăsta neutral, urat, dar nici nu lisi cu marionetii, dar trebuie să țaris naționalul mătrau. Și când și-a putut arida mătutile pe dinga mam dinaret, cu apărat. Cargit, polo, cu asta, vi sunt cerec amore, băi, pactant, dacă au șirabit, ca nu și trulele, băi, ședio, dar am sagit, hazai, magram, როგორც აბოლოოდ გაირკვა, პირვანდელი ვარიანტი რჩება. კანონში თუ ცვლილება მხოლოდ ტექნიკურ ხასიათს ატარებდა და კანონში ხარვეზის გასწორებას ისახავდა მიზნად, მაშინ რატომ გაიზიარა დარასამთავრობოების parlamentarებმა, რატომ გაიზიარეს საერთოდ? მე გამიხარდა რომ ეს გაიზიარეს პარლამენტარებმა, რადგან მე გუშინ დავბრუნდი საფრანგეთიდან საქართველოში და ვაპირებდი, ასე ვთქვათ, თუ მკითხავდნენ ჟურნალისტები ამის კრიტიკას საჯაროდ, რადგან ამის გაკეთება არ შეიძლებოდა და მიხარია რომ პარლამენტარებმა ეს გაიგონეს და გაიგეს, იმიტომ რომ ეს ცვლილება პირდაპირ ეწინააღმდეგება სტრასბურგის სასამართლოს პრეცედენტს, რომელიც ამბობს რომ საცავში, საცხოვრისში შეღწევა უფლებადამცველი სამართალდამცველი ორგანოს წარმომადგენლის მიერ უნდა იყოს მკაცრად რეგულირებული კანონით, უნდა არსებობდეს სამართლებრივი საფუძველი, სადაც უნდა იყოს არგუმენტები ჩამოწერილი. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს არის დარღვევა ადამიანის უფლებების მეექვსე კონვენციის მეექვსე და მერვე მუხლების. და ჩვენ თუ კი ამას კანონში ჩავწერდით, კი ბატონო, ეს იქნებოდა, რა თქმა უნდა, პირდაპირი დარღვევა ადამიანის უფლებების კონვენციის. ძალიან დიდი მადლობა, თეა წულუკიანი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.